Lentejis municipalitetis 2018 წლის ბიუჯეტი 2.700.000 ლარს შეადგენს. Როგორც მუნიციპალიტეტის მერი ბადრი ლიპარტელიანი აცხადებს, პრიორიტეტულ სფეროებში შედის რაიონის კეთილმოწყობა, ინფრასტრუქტურული და სოციალური პროექტები. Მიმდინარე წლის მთავარ გამოწვევად წყალმომარაგების სისტემის მოწესრიგება რჩება. ჩვენი ბიუჯეტი არის 2.700.000 არის ბიუჯეტი. პრიორიტეტები გამოყოფილი აქვს, ძირითადად არის კეთილმოწყობა რაიონის, მოსახლეობა, წყალი, ხიდები, გზები, გვირაბი და ეგ ძირითადად ეს პრობლემები არის აქ და პრიორიტეტები ამაზე უკვე გადატანილი ძირითადად. პირველ რიგში წყალი, მერე რაიონის კეთილმოწყობა, სოციალური მომსახურების გაძლიერება, სოციალური პროგრამების გაძლიერება და გაზრდა თანხის ამ ბიუჯეტიდან შარშა ნაკლები იყო წელს გავზარდეთ ეს თანხა, მივეხმარეთ სოციალურად დაუცველებს და თვითონ სოციალურად დაუცველ პიროვნებას 500 ლარამდე გავზარდეთ მკურნალობის ხარჯები.